Mostavli ახალგაზრდობის gazdobi sasahlem bavshta datsvis saertashoriso dges pravalperovani simgherebita da tsekobit datvertuli sazeimo ghonisieba miuzqna. 2 saatiani programa musikaluri da koreografiuli nomrebit zainteresod iqo tsarmodgenili. Kontsertshi aktivurat iqvnan chartulni. Bavshta vokaluri ansambli Imedi, Norch momgheralta jgupi Anabana, bavshta gaertianeba Bastibubu, aseve sasahlis deklamatorebi, solo shemsruleblebi, sajaro skolebis mostavlebi da sababsho baghebis aghsazrdelebi. Აღსანიშნავია, რომ ამფითეატრის სცენაზე შედგა რამდენიმე ნორჩი მომღერლის დებიუტი. Ფერადი დეკორაციები და მონაწილეთა საზეიმო კოსტუმები ნამდვილ სადღესასწაულო გარემოსა და განწყობას უქმნიდნენ მაყურებლებს. Municipalitetis გამგებელი სცენიდან მიესალმა შეკრებილ თანამოქალაქეებს და კიდევ ერთხელ მიულოცა მათ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო თარიღი. Საზეიმო ვითარებაში წარმატებული სასახლის წოდება მიენიჭათ და საპატიო დიპლომები გადაეცათ თავიანთ პროფესიულ სფეროში ხვაწმოსილ ტყიბულელებს. Სააქციო საზოგადოება ევექსის ტყიბულის ჰოსპიტალის დირექტორს იური ელიაშვილს, საქველმოქმედო საზოგადოების ოკრების თავმჯდომარეს ლენგერ ბოჭორიშვილს, საგანმანათლებლო რესურსცენტრის მთავარ სპეციალისტს მურმან მურუსიძეს და სასახლის დამსახურებულ პედაგოგებს დოდო ქათამაძესა და მაგული მინდიაშვილს. Ჩვენი სასახლე არის სამჯერო, სადაც ეზიარებიან ჩვენი ბავშვები კულტურას, მუსიკას, ხელოვნების სხვადასხვა დარგებს და დიდი საქმეები კეთდება, დიდი პროგრამებია, დიდი ღონისძებებია. Ასეთი აქტიურობა ჩემ ბავშვებაშიც არ შემიმჩნევია. Მიულოცა ყველა ბავშვს, მის მშობელს, პედაგოგებს და მიხარია, რომ ტყიბულში ესეთი საზეიმო განწყობა უერთდება აბსოლუტურად ყველა. Ეს ღონისძიება ტრადიციული არის, ყოველთვის ტარდება. Გვაქვს სიახლეები, ეს სიახლეები გამოიხატება იმაში, რომ საპატიო სასახლის ჯილდოები გადავეცით ჩვენს დამსახურებულ პიროვნებას. Ესენი ჩვენი სასახლის მუდმივი მეგობრები არიან და ჩვენ გვერდში არიან ყოველთვის. Მინდა მიულოცო ყველა მოზარდს, ყველა ბავშვს დღევანდელი დღე და სიხარული, ბედნიერება და გახარება მინდა ვუსმენ. Ეს უნიკალური შენობაა. Unicaluri pedagogebit iqo dakomplektebuli da shegvaqvara khelovneba tsekva musika simghera qelaferi ai am shenoba mogtsa da bednieri var dges rom sigeli gadmometsa madlobis sigelebit dajildobnen mostavli akhagatsdobis sasakhlis 2016 tslis tsarchinebuli kursamtavrebulebi mariam genzekhadze shalva gabunia ucha qurulovi da avtandil chelishvili კონცერტის პროგრამა დირექტორის მოადგილეს მადონა ესებუას მიხავდა. Მთელ ბავშვთა სამყაროს ულოცავ დღევანდელ დღეს, უსურვებ უღრუბ ლოცვას მშვიდობიან ქვეყანას. Შესანიშნავი ღონისძიება არის. Მინდა ყველა პატარას მიულოცო ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. Წელს მე კურთამთავრებული ვარ და სიგელის გადმომცეს, აქტიურად ვერთვებოდი სასახლეში გამართულ ღონისძიებებში და მიხარია, რომ ასე აქტიური ბავშვები იყოს. Ყველას მულოცა ბავშვთა დღეს და ასევე ნინოობას. დღეს მოეწყობ დასახლეში კონცერტი, სადაც მე ვიღებ მონაწილეობას და მცეკვა ყვავილების ცეკვას. Ილოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს, მე ვარ მონაწილე, ვიცეკვე სამაია, ძალიან ლამაზი ღონისძიება. Ძალიან კარგი ღონისძიება. Grandiozul ღონისძიება ფრანების გაშვებითა და მრავალფერადი ფოიერვერკით დასრულდა.